არქიმანდრიტი ილია თოლორაია ჩვენთან ერთად უნდა ვისაუბროთ ჩვენ საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებზე. დილამშვიდობის სამამაო, მაგალითად რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. დღესასწაულება ჩაიარა, საეკლესიო დიდმა დღესასწაულება ჩაიარა და პრობლემები კი არსად არ გამგრალა. მიუხედავად იმისა, რომ ეკლესიის მაღალი იერარქების მხრიდან ჩვენ ძალიან კრიტიკული განცხადებები გვესმის ჩვენს მიმართ, მათ მიმართ, ვინც ივანიშვილს ვაკრიტიკებთ რამე ფორმით. როგორც ჩანს ამ საზოგადოებაში არსებულმა კრიზისმა მათ ყურავდნენ მაინც მიაღწია. მე ასედაც შთაბეჭდილება დამრჩა ორმა განცხადებამ დამიტოვა შთაბეჭდილება. ერთი იყო იაკობ იაკობაშვილის განცხადება, ბოდბელი ეპისკოპოსისა, რომელმაც თქვა რომ აი ეს ხალხი კიდე წინ და უკან დარბისო, მაგრამ მაინც რაღაცა საერთო რაღაცაზე უნდა მოვილაპარაკოთ. და მეორე დეკანოზე ანდრია ჯაღმაიძემ თქვა რომ ჩვენ რამდენჯერმე ვთხოვეთო ხელისუფლებასო ამ ხალხის შეწყალებაო პატიმრებისო, მაგრამო აი არ გვისმენენ და არ გვიჯერებენო და ნახეთ კიდეც ნათლისღებას ყველა ველოდით შეწყალებას და არაფერი არ ველოდით უბრალოდ არც არავინ არ ელოდა სხვა შორის შეწყალებას უბრალოდ რაღაც არ მომხდარა ხო ეს ამბავი. თქვენ როგორ უყურებთ თავისთავად რამდენად აი ეს კრიზისი რომელიც ჩვენ საზოგადოებაშია ეს გაყოფა, დაყოფა, დაქუცმაცება რამდენად მნიშვნელოვანია რომ მართლა მოვიძიოთ საერთო ნიადაგი რათა ადამიანებს დაელაპარაკონ საერთო ნიადაგი იყოს გამოძებნილი საერთო პლატფორმა იყოს გამოძებნილი რა როლი უნდა შეასრულოს ამ დროს ეკლესიამ და რა როლს არ ასრულებს ის დღეს ეკლესიის როლი შემრიგებელი უნდა იყოს მაგრამ ეს ის ეკლესია რომელიც არ არის მხარე როდესაც ეკლესია ხო საპატრიარქო მოსაყდრეში ჯაღმაიძე ბოტკოველი და ეს ჯგუფი არის პირდაპირ მხარე დადგანა ხელისუფლების მხარეს მაშინ ესენი როგორ იქნებიან შემრიგებლები როგორ შეარიგებენ ხელისუფლებას და ერს ერთმანეთს ეს ერთი მეორე როდესაც ჯაღმაიძე ამბობს რომ სამჯერ მივმართეთო პატიმრების შეწყალებაზე მზიამაღლობელზე პრემიერსაც მიმართაო მოსაყდრეშიომ რა გამოდის მაშინ ესე იგი გამოდის ის რომ პრემიერი ხელისუფლება მოსაყდრეშიოს ჯაღმაიძეს საპატრიარქოს თხოვნას არაფრად აგდებს მათ სიტყვას არაფრად აგდებს არც კი ითვალისწინებს აი ეს ხოთა შორის ესეთი რამე ჩვენს ეკლესიაში არასდროს არ იყო აი პატრიარქი რო რაღაცას მინიშნებითაც კი იტყოდა ითვალისწინებდა ხელისუფლება, ითვალისწინებდა ერი, თუ სადმე პოლიტიკური რაღაც პარტიები ერთმანეთთან დაპირისპირებული იყვნენ, ითვალისწინებდნენ პატრიარქის სიტყვას, აზრს და დღეს ახლა შემრიგებლობა რომ მოხდეს, აი როგორ უნდა მოხდეს, როდესაც ჯერ ერთი და ხელისუფლება არანაირ პატივს არ ცემს ამათ, იმიტომ რომ ესე გამოჩნდა. მეორე ისიც რომ ერიც არანაირ პატივს არ ცემს ამათ, იმიტომ რომ ეს მეორე მხარე რომელსაც ესენი აგინებდნენ და შეურაცხყოფას აყენებდნენ და ეხა მეუფე სტეფანეს სიტყვები რო გავიხსენოთ რა ვიცი რამდენი შეურაცხყოფა და დაცინვა ხო იმ ხალხის მიმართ რომლებიც ქუჩაში დგანან ისიც რომ ხალხი დალეწეს და სისხლი ადინეს მეუფეშიოს ერთი სიტყვა არ უთქვამს ამ ხალხის დასაცავი და დღეს როგორ უნდა თქვას როგორ უნდა შეარიგოს ეს ხელისუფლება და ერი ერთმანეთთან მე არ მესმის და კიდევ ერთი რამეა რომ აი სახარებაში როდესაც ჩვენ ვამბობთ ხო აი სახარებისეულად შევხედოთ როგორ ამბობს ქრისტე რომ თუო შენმა ძმამო შეგწოდაო მიდი და ამხილეო და თუ მან მოისმინა შენი მხილება და მიიღო მაშინო შენიანი გახდაო თუ არ მოისმინაო მაშინ ორთან ერთად უთხარიო შემდეგ ეკლესიასთან ერთად და თუ არ ისმინაო მაშინ იყოს ის შენთვის ვიცარცად წარმართი და მეზური. აი შერიგება როგორ ხდება ეკლესიურად, ქრისტიანულად, ჩვენ ქრისტე როგორ გვასწავლის რომ ხელისუფლებამ რომელმაც ერი ესე დაწამლა, ერი ესე დაასისხლიანა, ერი ესე შეურაცხო, ესეთ ძიმე დღეში ჩააგდო. შემრიგებლობა მაშინ მოხდება, როდესაც ხელისუფლება შენდობა უნდა ითხოვოს ამაზე. სხვათა შორის პატიმრებზე მე დავწერე მაშინ რომ პატიმრების შეწყალება კი არა, ბოდიში უნდა ითხოვოს, როცა დაპატიმრებული ყავს ტყვილად ამდენი პატიმარის და დედებს ესე აწამებენ და ოჯახებს ესე აწამებენ, უკვე წელიწადია და ამიტომ გაუგებარია ის რომ თუ შერიგება მოხდება, შერიგება მაშინ მოხდება, როდესაც ეკლესია ავტორიტეტია, როდესაც ის არ არის მხარე. მაგრამ როდესაც მოსაყდრეშიო მხარეა, ჯაღმაიძე მხარეა, ხელისუფლების მხარეს დგანან
თქვენო მაღალ ღირსებაო, პატივცემულო, ბატონო, ესე მიმართავს ხელისუფლებას, რომელმაც ხალხი ესე დალეწა. ესე დაასისხლიანა. აი როგორ უნდა ჩადგეს შემრიგებლის როლი, როგორ უნდა იყოს მათ თავიანთი როლი დაინახეს იმაში, რომ ის ლეგიტიმაცია რაც ხელისუფლებას დღეს აკლია, რეჟიმს აკლია, ხო? და რაკლია ქვეყნის შიგნით რაც თავია, თითქოს ეკლესია ცდილობს რომ ეს შეუსოს. მათ შორის აი ეს მიმართვები, ეს ამბიონი ქადაგების შესაძლებლობა თითქოს ამას ემსახურება. და სამსახურში ჩადგა. ეკლესია ამ რეჟიმისა, რაც არასდროს არ მომხდარა, ამ ფორმით არასდროს არ მომხდარა კომუნისტების მერე. პირიქით, რაიც ყოველთვის ცდილობდა ეკლესია რომ დამოუკიდებელი ადგილი ეძებნა საზოგადოებაში, თავისი ადგილი ჰქონოდა და არ ყოფილიყო ხელისუფლებასთან მიწევებული. და ამაზე საერთოდ უარი ითქვა. მთავარი განსაზღვრელი რაც იყო კათალიკოზის ილია მეორის მთელი ამ მოღვაწეობისა, შეიძლება იყო ძალიან კრიტიკული მის მიმართ. ხო, მე მაგალითად ბევრი გადაწყვეტილების მიმართ რაც მას მიუღია კრიტიკული, მაგრამ ერთი რასაც ის სულ ეძიებდა, იყო თავის დამოუკიდებელი ადგილი. ის არასდროს არ ეძიებდა რომ მორჩილი ყოფილიყო. მთელი ამდენი წელი მიეძღვნა იმას, რომ რაც შეიძლება დამოუკიდებელი და ძლიერი იყოს ეკლესია. ახლა ეს ყველაფერი წყალში გადაიყარა. ხო და თან ისე რომ ხელისუფლებამ დაიმორჩილა. და ისე დაიმორჩილა რომ პატივსაც არცემს. ნუ ახლა აი არის უბედურება და ჯერ მაგრამ საქმე იმაშია რომ როცა დაგიმორჩილებს ის შემდეგ შენ პატივს არ გცემს. აი ეს გამოჩნდა ეხა ამ იმაში და სხვათა შორის აი უწმინდეზე რო თქვი პატრიარქი როგორ იყო იცი კიდევ ეკლესიაში ზოგჯერ იყო ესეთი ისიც რომ აი თვითონ იყო სამღვდელოების ნაწილი რომელსაც განსხვავებული აზრი ჰქონდა და იყო მეორე სამღვდელოების ნაწილი რომელსაც სხვანაირად განსხვავებული აზრი ჰქონდა მაგრამ პატრიარქი ამის გამო მღვდელმსახურებას არავის არ უჩერებდა ერთიც იყო ეკლესიის წიაღში და მეორეც იყო იმიტომ რომ ისიც იმასაც ყავდა თავისი მრევლი, ამასაც ყავდა თავისი მრევლი და ორივეს ყოფნით პატრიარქი ცდილობდა იმას, რომ მართლა შერიგება მომხდარიყო ჩვენს ქვეყანაში და მე ხა მოსაყდრემ რა გააკეთა, რომ მამა დოროთე, რომელიც ხალხის მხარეს იდგა, რომელმაც ხელისუფლება ამხილა და ჩვენ მღვდელმსახურება შეგვიჩერა, ეს იყო იქ თავარი საქართველოს ამბიონიდან გადაგების შესაძლებლობა. ეს ჩათვალეს, რომ არის დიდი რისკი მათთვის. ხო, მაგრამ ეს რა არის, იცი, აქაც საინტერესო ერთი რამეა, რომ ეხლა რამდენი იშრომეს და ხელისუფლების დავალებით იწვალეს ის, რომ მამა დოროთესთვის მღვდელმსახურების შეჩერებით რა მოხდებოდა ეხლა? ის რომ მამა დოროთე გაჩუმდებოდა, ის რომ მამა დოროთეს ამით ავტორიტეტი წაერთვა, თუ რა პირიქით პირიქით ის რომ ეს რო დაინახა ხალხმა და რო დაინახა ესეთი უსამართლობა საპატრიარქოდან ხალხში უფრო მეტად გახდა მამა დოროთეს სახელი და ავტორიტეტი უფრო მეტად აიწია და ხალხი უფრო მეტად ენდობა იმიტომ რომ უფრო მეტად ხედავს რომ ნამდვილად სწორ მხარეს დგას ეხლა ამას ისედაც ხედავდნენ მაგრამ ნუ ბევრისთვის მაინც ისე იყო აი ბევრი ხო შეიძლება ისე ვერ ხედავდა უფრო კარგად და სწორად ესე დაინახეს. თავი მე მგონია რომ აი ბოლო პერიოდში არქიმანდრიტ დოროთეს თქვენი საძმოს გააქტიურებამ მოიტანა ის რომ ადამიანებმა ვინც ოპოზიციურად არის განწყობილი დაინახა რომ ეკლესიაში არის სხვა ხმა, სხვა ძალა, სხვა ადამიანები რომლებიც მათ მხარეს არიან და ეკლესიაში დაინახეს ამით თავიანთი თავი. აი მთავარი რაც ავიწყდებათ ოფიციალურ საპატრიარქოში დღეს არის სწორედ ეს რომ მათი მრევლი ჭრელია, მათი მრევლი არ არის აუცილებლად ოცნების მხარდამჭერი. მორწმუნე ადამიანი აუცილებლად ოცნების მხარდამჭერი არ არის. პირიქითაც კი შეიძლება ასე ითქვას. არ შეიძლება მათ წაართვა შენ ეკლესიაში ადგილი, არ შეიძლება მათ უთხრა რომ იმის გამო რომ ისინი ივანიშვილის წინააღმდეგ არიან, ამის გამო ეკლესიის მტრები არიან. და იმის გამო ჭირდა ეს ხო თან იმის გამო ხდება რომ მომავალში ივანიშვილმა დაუჭიროს თქვა რაღაცა საპატრიარქო არჩევნები რო გაიმართება ერთ-ერთ კანდიდატს მხარი. ამის გამო არ უნდა გაწირო ეკლესიის ეს სისავსე ხო რომელიც მოიცავს ამასაც და იმასაც. პოლიტიკური შეხედულების მიხედვით ხო არ შეიძლება მრევლი დაიყოს. მრევლია ხო ამ შემთხვევაში. ხო და აი ამას აკეთებს საპატრიარქო სხვათა შორის ნათლისღების დღე შეწყალების ის რო იყო რომ პრეზიდენტს რომ უნდა შეეწყალებინა პატიმრები, მაშინ მოსაყდრე არ იყო, წირო არ ჩაუტარებია მეუფეში სამების საკათედრო ტაძარში. და თავი არის და იმიტომ რომ რაღაც ხო უნდა ეთქვა ეხა.
თავი მოცემულობა იმ დღეს ის იყო და ხა მე არ ვიცი ან ჯაღმაიძე რო ამბობს თქვითო კიდე დაემეორებინა კიდევ ეთქვა იმიტომ რომ ეს არ მინახავს სხვა შორის თუ მოსაგდრემ წივა არ დაუყენები ანუ ნაციზმის სამბაში არ იყო უთხარი კიდევ მეტად მით უმეტეს ის დღე იყო და ნუ ეხა ხელისუფლება ერთია რომ სასტიკია და შენ როცა ამ ხელისუფლებას არ ამხელ მაშინ ესე იგი შენც ამ სისასტიკის თანამონაწილე ხარ სხვანაირად მეტი ხარ არ არის და იმ დღეს რაც გააკეთა ხელისუფლებამ რომ პატიმრები მშობლები მთელი ღამე იმ ყინვაში თოვლში რომ იქ ღამე ციხესთან იდგნენ რა ვიცი მე ალბათ ვიფიქრე რომ ესენი მე მგონი სიამოვნებას ღებულობდნენ იმით რომ ადამიანები იქ ესე ამ ყინვაში და ზამთარში იდგნენ იმიტომ რომ ერთი სიტყვა მაინც დაეწერა და ეთქვათ რომ არ ვიწყალებთ არც ერთ სინდისის პატიმარს და პოლიტპატიმრებს არა მთელი ღამე გაათენებინეს იქ და აწვალეს და ესეთი ის მაგრამ ეს არ შერჩება შეუძლებელია ადამიანის ესე ტანჯვა ადამიანის ესე წამება უსამართლოდ რო ღმერთმა გაპატიოს და ამათმა არიციან რომ ღმერთი არსებობს მაგრამ ამათმა რო არიციან ღმერთი არსებობს ეს არ ნიშნავს რომ ღმერთი არ არსებობს ღმერთი არსებობს არის და პასუხსაც მოთხოვს ამის გამო და სხვათა შორის ისიც მინდა ვთქვა აი ვოლსკიმ მეუფე იაკობის განცხადებაზე უცებ გააკეთა რეაგირება და თქვა რომ პოლიტიკაში არ უნდა ერეოდნენო არ მოეწონა როცა მეუფე იაკობმა თქვა და გამოხატა თავისი პოზიცია და ეხლა რა გამოდის ესე იგი ვოლსკისთვის და ხელისუფლებისთვის პოლიტიკა ის რასაც თუ იტყვი მასთვის არ მოსაწონს სასულიერო პირი მაგრამ ის რომ მეუფე სტეფანე ხალხს აგინებდა და ხელისუფლების მხარდამჭერ სიტყვებს ამბობდა და ესე იყო ეს მისთვის მოსაწონი იყო ის არ არის პოლიტიკა ეს არის პოლიტიკა ხო ეგრე ყოფენ პირდაპირ თქვენ როგორც კი გააქტიურდით მაშინ თქვენს რომ რატო ერევა სასულიერო პირი პოლიტიკაში მაგრამ მარტი მხარდამჭერ განცხადებებს რო აკეთებდნენ ამბიონებიდან მაშინ ხო მოსაწონი იყო ხო ეს პრინციპული საკითხი არის მე ჩვენ ძალიან არასწორად იაზრებთ ჩვენი საზოგადოების რაღაც ნაწილიც მათ შორის რომ აი რატომ ერევიან სასულიერო პირები პოლიტიკაშია ჩვენთან ხომ ეკლესია და სახელმწიფო გაყოფილია ეკლესია და სახელმწიფო გაყოფილია იმ მხრივ რომ ერთმანეთის საქმეებში სახელმწიფოს არ აქვს თავს მოახვიოს ეკლესიას თავისი პოლიტიკა მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ საქართველოს რომელიმე მოქალაქეს ის სასულიერო პირია სასულიერო ხარისხი აქვს თუ არ აქვს სასულიერო ხარისხი შეიძლება შეეზღუდოს პოლიტიკაზე აზრის გამოთქმის უფლება როგორიც არ უნდა იყოს ეს აზრი და კიდევ ერთხელ მიტროპოლიტ სტეფანეს თუ მას აქვს კრიტიკული შეხედულებები ოპოზიციის შესახებ ჩვენ შესახებ მას აქვს უფლება რომ ეს აზრები გამოთქვას ისე როგორც თქვენ გაქვთ აზრები გამოთქვათ ბიზნესის უფლება რომ ბიზნესიანიშვილზე და ამ რეჟიმზე ეს ძალიან არასწორად გაგებული სეკულარიზმია რომ სასულიერო პირებს აკრძალული უნდა ქონდეთ რამეზე აზრის გამოთქმის უფლება არა და არავითარ შემთხვევაში ეს პრინციპული საკითხი არის ძალიან ჩვენი კონსტიტუცია ასე არ არეგულირებს ამ საკითხს და არასწორია ასე გავიგოთ მამა როგორ ფიქრობთ რა არის ასევე სასულიერო დასის პოზიცია ასეთ დროს, აი თითქოს მიძინებულია, ხო, გინდაც თეთრი და გინდაც შავი სამღვდელოება. თეთრი სამღვდელოება კიდევ უფრო განსაკუთრებითაც კი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხმა გვესმის. არა იმაზე ზოგადად ვინმეს ხარდასაჭერად ან საწინააღმდეგოდ, ზოგადად იმის შესახებ რაც საზოგადოებაში ხდება. აი მხოლოდ განყენებულ თემებზე საუბარი ხდება და არა ის რაც ყოველდღიური პრობლემაა ადამიანებისა, ხო, და ეს პრობლემაა ალბათ. აი რა არის იცი სახარებაში წერია ესე რომ ქრისტეს კითხეს რომელი არის ყველაზე დიდი მცნება რჯულში და ქრისტემ თქვა რომ გიყვარდეს ღმერთი შენი, მთელი შენი არსებით, სულით, გულით, გონებით და მეორე გიყვარდეს მსგავსი ამისი გიყვარდეს მოყვასი შენი. აი ეს მოყვასი შენი არის ახლობელი, მოყვასი ახლობელს ნიშნავს და ქრისტე ამბობს რომ გიყვარდეს ღმერთი და მისი მსგავსი არის რომ გიყვარდეს მოყვასი. აი ეს მოყვასი ახლობელი ეს შემთხვევით არ არის ნათქვამი სახარებაში. აქ არ არის ზოგადად ადამიანი, არამედ მოყვასი. ახლობელი უნდა გიყვარდეს და თუ შენი ახლობელი არ გიყვარს, თუ აი რა არის იცი, თუ ადამიანს თავისი მეგობარი არ უყვარს. თუ შენი ის ადამიანი, რომელიც შენს მეზობლად ცხოვრობს, შენს გვერდით, ვისთანაც შენ ყოველდღიური შეხება გაქვს. თუ ის ადამიანი არ გიყვარს და იმ ადამიანზე არ ზრუნავ, მაშინ ზოგადად ადამიანი არ გეყვარება. იმიტომ რომ სხვისი სიყვარული იწყება ზუსტად აი ზოგადად ადამიანის სიყვარული იწყება შენი ახლობლის სიყვარულიდან. როგორც აი თუ დედა არ გიყვარს, როგორ გეყვარება სხვისი დედა? როგორ გეყვარება დედა, როგორც დედა არ გეყვარება, იმიტომ რომ საკუთარი დედა არ გიყვარს და ხა როცა მე არ ვიცი, აი გაკვირვებული, გაოცებული ვარ, რომ უყურებ
ესეთი დუმილი ეკლესიაში, როცა შენი ერი, შენი სულიერი შვილები, თუნდაც არ იყო შენი სულიერი შვილი, შენი ახლობელი, ხო, ახლობელია ის შენი ქართველი, რომელიც აქ ცხოვრობს, რომელთანაც შეხება გაქვს, რომელსაც ყოველდღიურად უყურებ, რა დღეშია ის, მას როგორ ექცევიან, აი ხა სინდისის პატიმრების დედები, ხო, იმ ღამეს რო უყურებდი, არ ვიცი, აი როგორ არ უნდა მოგინდეს რომ რაღაც უთხრა ხელისუფლებას, ნუ აკეთებთ ესე, მაგრამ მისი პრობლემაც იცით რა არის, რომ აი ზოგიერთი სამღვდელო პირი, ისე მაგალითად არჩილ მინდიაშვილი დეკანოზი ისე ისაუბრა მამა დოროთეზე, ისე საწინააღმდეგო რაღაც აზრები თქვა და შემდეგ საერთოდ რაღაც ისეთ აზრებს ამბობდა, რომელიც საერთოდ ქრისტიანულ სწავლებასთანაც არა აქ შეხება. და იცი რატო? იმიტომ რომ მეუფეშიო უნდა რო ასიამოვნოს. ამიტომ ორი მხარეა, ერთი არის რომელმაც ხმა მოიღო მამაო საწინააღმდეგოდ და ჩვენ საწინააღმდეგოდ უნდა რომ ამით მეუფე ასიამოვნოს შიო და მეორე ისიც არის რომ ის ვინც დუმს, ნუ ისიც დუმს, იმიტომ რომ რაღაცა პრობლემები არ შეექმნას, მაგრამ მე ხარ არის იცით აი თუ ესე დავდუმდებით, თუ ესე არაფერზე არ ვიტყვეთ, მაშინ ხა ამბიონზე ვიდგე და სიყვარულზე და მეგობრობაზე და თანაგრძნობაზე ვსაუბრობდე და აქ რო ვხედავ რომ ადამიანი ესე იტანჯება, ესეთი დუმილი, რა ვიცი, ესეთი ცხოვრება და ესეთი მღვდლობა, აი როგორ არის იცი მღვდელი სასულიერო პირი, აი რადგინდა ექიმს იმ საექიმო სწოდნა, ანუ ის სწოდნა იმის თუ როგორ უნდა განკურნო ადამიანი, თუ ადამიანი არ განკურნე. თუ დაინახე დაჭრილი ადამიანი და არ მიხვედი მასთან საშველად, ხო? შეიძლება შენ სწოდნა გაქვს, მაგრამ არ მიხვედი მასთან. მაშინ რადგინდა ეს სწოდნა, ვის რა შეაინტერესებს ეს შენი სწოდნა და არ ვიცი ხა თუ ესე განყენებულად ისაუბრებ და აქ როცა ხედავ დღეს შენს თვალწინ რაც ხდება და იმ ადამიანებს არ იცავ და მათ დასაცავად არაფერს არ ამბობ, თორე აქ ხო არ არის საუბარი იმაზე რომ შე რაღაცა ესეთი ის უნდა გამოხატო რომ რაღაც პოლიტიკური მხარე იყო. არავის მე არავის მხარე არ ვარ, ჩვენ არც ერთი პოლიტიკური, არც ერთი პარტიის მხარე ჩვენ არ ვართ. ჩვენ მხარე ვარ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის და ადამიანის, რომელიც ესე იჩაგრება და ხა მის მიმართებაში სიტყვა როგორ არ უნდა თქვა, მე არ ვიცი, გაკურებული ვარ და სხვათა შორის ეს ყველაფერი მაინც გამოწვეული არის პირდაპირ საპატრიარქოს იმიდან. მე რამდენიმე მღვდელიც ვიცი ხა, რომელმაც რაღაც აზრი რო გამოხატა საწინააღმდეგო და შემდეგ ეპისკოპოსმა დაიბარა და ნუ ამბობ ეს. ეკანო არჩილ მინდიაშვილზე უნდა ვთქვა ორი სიტყვა, იმიტომ რომ თავის დროზე ეს ადამიანი სწორედ ერთადერთი ორი სასულიერო პირი იყო სულ მგონი, რომელიც პოლიტიკაში ოფიციალურად იყო ჩართული, მე ეს შეიზღუდა საპატრიარქოს მიერ და ალბათ სწორადაც ის უზენაეს საბჭოს წევრი იყო. ზუსტად გამსახურდას მხარდამჭერს წარმოადგენდა და ძალიან ნიშანდობლივია რომ ის ასეთ დროს ვერ ახერხებს რომ თავის ამ რაღაცა სურვილებს მაღლა დადგეს, თუ მას ეს უნდა ახსოვდეს, რას ნიშნავს, როდესაც ხელისუფლებისადმი კრიტიკული ხარ, იმიტომ რომ მთელი წლები ზვიადისტების დევნისა, ხომ არ იცის რა გადაიარეს ზვიადისტებმა ამ ქვეყანაში. კარგად იცის ეს და ძალიან უცნაურია რომ ის ვერ არის ამ წუთ ახლა თქვენ მიმართ სოლიდარული და ახლა ცდილობს რომ რაღაცნაირად მეუფეშიოს ფიანდაზები დაუგოს და თავის ადგილი იპოვოს, რაც სხვათა შორის რა არის იცით კიდევ ირაკლი რომ აი ეხა მამაოს მღვდელმსახურების შეჩერებაზე და ჩემთან რომ ესე რომ ეპისკოპოსის შეურაცხყოფა ჯერედა იქ რომელ შეურაცხყოფაზეა საუბარი, რაზეა საუბარი, არაფერი არ არის იქ იმაში განჩინებაში დაწერილი, უბრალოდ ესე ზოგადად, მაგრამ ესე იგი ეპისკოპოსის მიმართ ესე რომ ვთქვათ, ხო? თუ რამე თქვი დაისჯები, მაგრამ ეპისკოპოსი თუ ჩვენს მიმართ, აი სტეფანე მეუფე რასაც მამა დოროთესამ მიმართ ამბობდა, ამაზე არანაირი რეაგირება, ჯაღმაიძე რასაც ამბობდა მამა დოროთეზე, ამაზე არანაირი რეაგირება, მინდიაშვილი რასაც ამბობდა, არანაირი რეაგირება და ანუ რა არის იცით, ჯულის კანონი დაიდეს წინ, ეს ერთი მუხლი ამოიღეს და მოდი ახლა ამ მუხლით მიუდგეთ ამ მამებს, მაგრამ ეს მუხლი არ მუშაობს იმასთან მიმართებაში, ვინც ამ მამებს მიაყენებს შეურაცხყოფას, მაგრამ ნუ ხა ეს ჩვენ არ გვაწუხებს საერთოდ, იმიტომ რომ ერთი ის არის, როგორ არის, იცი აი ბევრმა გუკითხა რომ აი მღვდელმსახურების შეჩერების მერე როგორ ხართ, რანაირად და რაღაც ხო იცი, მაინც ადამიანს გონია რომ რაღაც შინაგანად ბრძოლები ხო არ გაქვს და რაღაც ესე და იოანე ოქროპირი თავის ერთ-ერთ მეგობარს ეუბნება, რომელიც კონსული გახდება, კონსულობას კი არ გილოცავო, კონსულობას მიულოცავო შენ თავს.
და არიან საერთოდ ადამიანები, რომლებიც როგორ არის იცი აი მღვდლობით, მღვდელმთავრობით ცხოვრობენ. ანუ მათ პიროვნებას ქმნის ეს სტატუსი, მაგრამ როგორც კი ეს სტატუსი არ ექნება მას, ის არავინ არ არის. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ამ სტატუსში რო არიან, რა თქმა უნდა, ამ სტატუსს პატივსცემენ, მაგრამ ამ სტატუტის გარეშეც პიროვნებები არიან და ეხლა მამა დოროთეს მღვდელმსახურების შეჩერებით მამა დოროთე ვინც იყო და ვინც არის დღეს ის იქნება ყოველთვის, მაგრამ ეხლა ჯაღმანიძეს რომ მღვდელმსახურებას შეუჩერდეს, წარმოიდგინე ეხლა. ან ეხლა რა ვიცი, ეხლა ხალხთან ვერ გამოდიან, ეხლა სახარებაში არის, ესეც საერთოდ სახარებაში არც ერთი სიტყვა არ არის შემთხვევით, რომ აი ქრისტე ავიდა მთაზე დაჯდა ხალხთან, ქრისტე ზღვის ნაპირას იყო ხალხთან, ქრისტე შევიდა მართა და მარიამთან სახლში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტე როგორ იყო ადამიანებთან ურთიერთობაში. თაზეც, ზღვის ნაპირზეც, ნავშიც, ანუ ყველგან, სადაც ადამიანები იკრიბებოდნენ და სადაც ადამიანები იყვნენ, ქრისტე მათთან ერთად იყო. ეხლა მეუფეშიო სათხედავ ჩვენ ხალხთან, არ სადარხედავთ. ერთადერთი მისი ადგილი არის ის, რომ ტაძარში მოვა და შემდეგ ტაძრიდან მიდის და საპატრიარქო მორჩა. სხვაგან ამათ ვერსად ვერ ნახავ ხალხთან. თავისუფალია, цаრიელია. ხო და აი ხალხთან გამოვიდნენ. ხო ხალხთან ისაუბრო. ყველაზე მისტიკური სახარებისეული სიტყვები არის, როცა მაცხოვარი ამბობს, რომ სასუფეველი თქვენ შორის იქნებაო და ალბათ ბოლომდე ვერც ვერასდროს ვერ გავიგებთ რა იგულისხმება ამ სიტყვებში, ან თუ გავიგებთ შეიძლება ვერც გამოვხატოთ და მეცინება ხოლმე იმ ხალხს, რომელსაც რწმენა აქვს, რომ ბოლომდე ესმის და გამოვხატოთ შეუძლია ყველაფრისა, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ სწორედ აი საეკლესიო ერთობაში, ადამიანებს შორის ურთიერთობაში ძალიან დიდი ძალა არის და ამაში გამოიხატება ხშირად ღვთის რწმენა და ის აშკარად ღრმად მოცილებულია ადამიანურ ურთიერთობებს. მადლობა ძალიან დიდი. არქიმანდრიტი ილია თოლორაია იყო ჩვენთან ერთად. მამაო, დაგემშვიდობებით.